Ce anume შემთხვევით, რომ ამ პროცესების ესე თანამდებობაში და
სხვადასხვა მიმართულებაზე და სხვადასხვა ქმედებებში პროცესების ესე მართულობას მე უკვე უკავშირებ იმას, რომ ეს ყველაფერი სპონტანურად არის. თქვენ ახსენეთ მიზნობრივი ქაოსი, ანუ ვის ინტერესებში შედის ეს მიზნობრივი ქაოსი? გეტყვით ახლა, როგორი რამეა იცით, პირველ რიგში, როდესაც საუბრობთ ვის ინტერესებში შედის. ჩვენ უგვაუწყდება იმას, ვის ინტერესზე იყო მთლიანად ქვეყნის ეკონომიკური, პოლიტიკური და აწყოს და მომავლის განსაზღვრა. Ჩვენ ფაქტობრივად მივიღეთ ამ ქვეყანაში თავის დროზე, ნუ ახლა 12 წელს ჩვენ შეგრძნება მეცანქონდა და თითეულ ადამიანს, რომელსაც აქვს განცდა სამშობლოსი, იმისი, რომ მას სამშობლო დაუბრუნდა. მე ამსაუბრობ ფიქსებების დაბრუნებაზე, იმიტომ რომ ბევრს ფიქსება განცდებს ყოველთვის. მე ესე მგონი, ადამიანის პირველი, როდესაც შეიძლება ყველაფერი არ იქნის ისე, როგორც განცდა გაქვს. Მაგრამ საუბარი იმაზე, რომ ამ ქვეყანაში იყო ადამიანის უფლებების შევახვა. ვიცოდით ყველამ, რომ ყველას უყვებდნენ, ყველას უსმენდნენ. დემოკრატიულ ფასეულობებზე საუბარი აბსოლუტურად არ არის. არ არის ადამიანის უფლებებზე საუბარი, იმიტომ რომ ეხლა ბევრი რაღაც გამართლებას ეძებს, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა ადამიანის უფლებების დაცვის არასამთავრობო ორგანიზაციებმა და მათ შორის სამართლებრივი შეფასება მიეცა მასობრივ ადამიანის უფლებების დარღვევას ქვეყანაში. მიეცა პიროვნების და პიროვნებების სახელმწიფოებრივი წნეფის ქვეშ ყოფნას და ასე შემდეგ, რამდენიმე ჩვენ ამის მაგალითად. მერე მოხდა ისეთი რამე, რომ ალბათ უფრო პრიორიტეტი იყო ის, რომ საქართველოს შემოიმოცა შვილი დასაკარგა. მაგრამ ერთი საკითხია, როდესაც ტურასთან მორალზე საუბრობ, ერთ რამისთვის მაინც უნდა იყო მზად, რომ ის დაკბენს. მეტი არაფერი. ტურაში ვინ გვის როგორი რამეა ის, ტურაში ვინ გვის ამდაზაა ესეთი. არა, იგულისხმება, რა თქმა უნდა, მე მაქვს საუბარი იმ შემადგენელზე, რომელიც შემადგენელსაც თავის იგი არ მიაჩნდა არც ნიჭიერება ამ ქვეყანაში, არც ბიზნესის წარმატება, არც, რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის არ არის რაღაც დაფარული და ეს, როდესაც ისინი მართავდნენ სიტუაციას, მაშინაც მიხვდა და იმიტომ რომ იყო გამოკვეთილი კასტა, რომელიც ბიზნესის გარკვეული იყო, რომელიც პოლიტიკაშიც გარკვეული იყო, რომელიც მშენებლობაში საკმაოდ კარგად ერკვეოდა, რომელიც ერკვეოდა ჩვენ მომავალზეც და ჩვენ აწყობზეც და წარსულზეც, ჩვენ მაგივრად საუბრობდა, იყო საუბარი, რომ თურმე ისტორია ქვეყნის დაიწყო 2003 წელში, მე დღეს ახლა ვსაუბრობდი და მოგიწოდეთ იმაზე, რომ 23 წლის წინ, 93 წლის 16 მარტი მოგეგონებინა, ესე იგი 2003-ში ისტორია დაიწყო, ჩვენ არც აკადემია, არც სილია, არც ვაჟა, არც და ასე შემდეგ და ასე და ამგვარად. ანუ დღეს გასაგებია, რომ ეს ჩანაწერებდებოდა და ყველა აღიარებს მაშინ. იბატონ. რატომ ვერ ხდება, რატომ ვერ იცავს თევანი ფეისბუქზე საქართველოს საკუთარ მოქალაქეს, რატომ ვერ ხდება ამ მასალების დაცვა, მოქალაქეების დაცვა და გამოვლენა იმერების დაშჯას. მე გეტყვით. პირველ რიგში. აბსოლუტურად ხელისუფლების ბრალი არ არის ის, თუ ვინმეს მორალთან აქვს პრობლემა. ეს ხელისუფლების ბრალი არანაირად არ არის. ხელისუფლების ვალდებულება პრევენციული ზომების მიღებისა, რა თქმა უნდა, არის და შესაბამისად ეს მექანიზმი ჩართულია, მაგრამ ინტერნეტ-სივრცე ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ ხელმისაწვდომი არეალია. ჩვენ არა ვართ რაღაც დახურული სივრცის სახელმწიფო, სადაც კონტროლდება როგორც ინტერნეტ სივრცე, არამე მარტო უარია ვთქვათ ნათქვამი, რომ ინდივიდუალურად ინტერნეტ სივრცე მოხმარების საგნად კონდეს და ინტერნეტ კაფეები კონდეს, მარტო არის ესეთი სახელმწიფოები, სადაც ხელმწვდომა ინტერნეტთან ყველას არ გააჩნია, ეს იმიტომ რომ კონტროლდებოდეს ეს სისტემა. მეორე მომენტია, ნებისმიერ მომხმარებელს თუნდაც თავისუფალი ინტერნეტ მომხმარება შეიძლება გამოიყენოს თავისუფალი ინტერნეტ ძომის სივრცე.
იმიტომ რომ არის ისეთი სივრცეები სასტუმროებთან, რესტორნებთან, ასე შემდეგ ქალაქში. გამოვლენა, გამოვლენა, როდესაც ეს სიტუაცია იტვირთება, მერე ხდება პრევენცია ამის და შეჯიბრება და მიდის გამოძიება. ხელისუფლებაში გაშლილია ის, რომ ის შემადგენლობა, რომელიც ხელყოფს ადამიანის პირად ინფორმაციას, რა თქმა უნდა, დაიჟება და ესაჟები უნდა გამკაცხლოს და ჩვენ ამის მომხრეები ვართ. თუმცა წლები ეს მასალები არსებობს, ყველა ვიცით, რატომ აი სახელმწიფომ გამოხატა მაგაზე თავის პოზიცია, როდესაც იყო განადგურებული ოფიციალურად ის მასალები, რომელიც გამოხატავდა ამ ქმედებებს. მაგრამ ამავე დროს იყო გაჟღერებული ის, რომ ამით სახელმწიფო ვერ გააკეთებდა იმის პრევენცირებას, რომ ვიღაცას ხელმძღვანელობა შეიძლება ამაზე ქონოდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით სიტუაციები, როდესაც ამ ქმედებებს იღებდა არაერთი ან ორი, არამედ ჩართული იყო მთელი სამსახურეობრივი სისტემები და სხვადასხვა უწყებებში ჩვენ ვიცით, არამარტო შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა ამის შესაძლებლობა და აღჭურვილობა, არამედ თითქმის ყველა ძალოვან სამინისტროს ქონდა პარალელურ რეჟიმში ამის განხორციელების, თვალთვალის, გადაღების, მოსმენის შესაძლებლობა. აქედან გამომდინარე ის, როდესაც ინფორმაცია გადის ერთზე და ორ კაცზე, მეტი ჩვენ ვერ დავაზღვევთ ამ ინფორმაციას იმისგან, რომ ვიღაცამ ხელმძღვანელობით არ ისარგებლა და არ გადააკოპირა ეს ფაილი. თავის დროზე სახელმწიფოს მოწოდება იყო იმაზე, რომ თუ ვინმეს გადაჩნიათ ესეთი ინფორმაცია, თუ ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს, რა თქმა უნდა, ლუსტრირება, არ ხდება მარტო გამოვლენა რაღაც სხვა სახელმწიფოების აგენტურული ქსელის გამოვლენის თვალსაზრისით, არამედ ლუსტრირება ასევე უნდა მოხდეს იმ შემადგენლობის, ვისაც შეიძლება და ვისაც შეიძლება გარკვეული სახის ზეწოლა იყოს განხორციელებული. იმიტომ რომ ყველა ას არ შეუძლია და არ არის მდგრადი მორალურად, რომ აიტანოს ეს წნეხი და ზეწოლა და ამ ადამიანს თვითონ უნდა სახელმწიფო დაეხმაროს იმაში, რომ ამ პროვოკაციის წამოდების მიზნით თავის და სახელმწიფოებრივ საზიანო ქმედებებში არ იყოს გამოვლენილი. არის თუ არა ეს პოლიტიკური ვერის გასუფთავება და კავშირი პოლიტიკასთან? მე გეტყვით ერთ რამეს, საერთო ჯამში ჩვენ გვაქვს ნიჭი იმის, რომ ყველაფერი ავიტანოთ პოლიტიკურ რაკუში. რეალურად მე ამას არ უყურებ, პოლიტიკური ვერის გასუფთავების მცდელობას არ უყურებ ამას. მე უბრალოდ ამას აღვიქვამ როგორც ერთი გარკვეული ყოფილი თუ მომავლის მოსვლის იმედით ანგაჟირებული ჯგუფის საშემოდგომო კვებად, მეტი არაფერი. და უნივერსიტეტის პროცესებზე თუ ვისაუბროთ და ხედავთ თუ არა კარბონი ქაოსი შეტანის იყო შეფასებები პოლიტიკური სისტემის ჩამოშლის მცდელობა კავშირს ამ შორის და ზოგადად უნივერსიტეტის პროცესი. მე გეტყვით, ეხლა მე როგორც ძველი უნივერსიტეტელი, მე წინა ცხოვრებაში ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტიც ვიყავი და დამთავრებულიც. იყო გაჟღერდა რაღაც საინფორმაციო საშუალებებში ის, რომ ხო არ შევიკრიბოთ ყველა ძველი უნივერსიტეტები, იმიტომ რომ ეს არის იზღიცება და ის მარგალიტი, რომელიც თითოეულ ჩვენ გარს ჰქონდა და დასუფთავებული ბრწყინვალებაში გადაქონდა და ჩვენი სტუდენტობის ხანა საკმაოდ ისეთი ქმედითი იყო, იმიტომ რომ ჩვენ იმას აღვიქორდით როგორც ჩვენ ოჯახს, როგორც ჩვენ გარემოს. როდესაც მე დავინახე რაღაც ნიღბებიანი, რაღაც გაურკვეველი შემადგენლობა, რომელიც რაღაც ქაოსის წამოწყებას ცდილობდა, ცოტა არ იყო შეურაცხყოფილი გავხდი. ნაპერებდნენ სტუდენტებს, იმ ახალგაზრდებს, რომელმაც პრინციპულად დაიკავეს თავის პოზიცია იმაში, რომ უნივერსიტეტი კვლავ იყოს ის სამოქმედო ველი და არეალი, რომელიც არის სამჭედრო არამარტო ჩვენი ცნობიერებისა და ჩვენი შვილების
განათლებისა, არამედ მორალური მდგრადობისა. ოდერების ინსტიტუციას უნდა კითხოთ, რომელიც ყველაზე რომ არის ყოფილი სამონაში, თუნდაც დღემდე ეს შენარჩუნებული. არა მარტო ეს არის შენარჩუნებული გადმონაშთებიდან, ჩვენ რეალურად საუბრობთ იმ პრობლემატიკაზე, რომელი პრობლემატიკაც უნდა მოგვარებულიყო აქედან, აქამდე. Მე უბრალოდ ხაზი გაუსვი კასტმოყვარეობას და მეგობრობის ხელის გაწვდემას იმაზე, რომელმაც ეს ხელი რა თქმა უნდა ან საკმენად დაინახეს, ან გასაკურთხებლად. აქედან გამომდინარე, მორალზე საუბარი იმათან, ვისაც ამის შეგრძნება არ აქვს, არ შეიძლება, იცი, ჰქონდა ჩვენ წინაპრებს გამოთქმარი, ყველას ერთნაირად ნუ მოსთხო. ყველას უნდა მოსთხოვო იმ შესაძლებლობიდან და იმ ხედვიდან გამომდინარე, თუ ვის რა ესმის და როგორ ესმის. მორალზე ვსაუბროთ შემადგენლობასთან და ვისაუბრეთ, შეიძლება ეს ჩვენი სისუსტეც იყო გარკვეულწილად და გარკვეულწილად კაცმოყვარეობის გამოვლინებაც და დაგვიწყდა ის, რომ 9 წლის განმავლობაში აბსოლუტური მორალი მათი ქმედების არ ყოფილა ნულოვანი ტოლერანტობა და ასე შემდეგ ადებილზე ლიკვიდირება და ისე. ამის მიმდინარეობაზე ჩვენ ვსაუბრობ დღეს. ოდერების ინსტიტუტი, ახლა სკოლა მე დამთავრებია, ისე როგორც თქვენ სხვათაშორის, განცდა იმის, რომ ვიღაცა დამაჯაჭაბებდა დერეფანში, არ მქონია და შემაჩერებელი ფაქტორი ჩემი იყო ჩემი პედაგოგი შობელი და ის წრე, რომელთანაც ერთად მე იმ სკოლაში ვტრიალებდი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შექმნილი იყო დამატებით მაკონტროლებელ მექანიზმად. და არ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ თავისუფალ თაობაზე, როდესაც თაობა იზრდება მუდმივი წნეხის ქვეშ. ამაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, აქ უნდა იყოს რაღაც კრიტერიუმები, რომელიც გამომდინარეობს სახელმწიფო ინტერესებიდან და ხელიდან გამომდინარე, მაგრამ არანაირად არ უნდა იყოს ის, რომ სტუდენტს, თუნდაც თითოეულ მოქალაქეს ჰქონდეს იმის შეგრძნება, რომ მუდმივი თვალთვალის სხვებია და ის ქვეშ. იმიტომ ზოგადად ოდერის ინსტიტუტი ამ ფორმით არ არსებობს, თუმცა სხვა არის ჩეულების სახით. ხო, მე გეტყვით ერთ რამეს. დღევანდელი ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხი შეიძლება დავაკლინოთ ისეთ ბევრ რამეში, რომ ზედმეტად დემოკრატიულად უდგება გარკვეულ იმ პროცესებს, რომელი პროცესებიც თავში იყო გასანეიტრალებული. მე ამას ესე აღვიქვა. იმიტომ რომ მე ჩვენ ვისწრაფით საზოგადოება რო იყოს საკმაოდ დემოკრატიული ფასეულობებით, იმდენად ვიყავით ყოფილი ხელისუფლების წნეხის ქვეშ, რომ ეხლა ვცდილობ ზედმეტად გამომთავისუფლებას პრევენციის გარეშე. და ჩემი საზრით სახელმწიფო მით უმეტეს იმ პერიოდში, როდესაც თავისი ტერიტორიების 25%-ზე მეტი აქვს და ოკუპირებული და ანექსირებული, მას ჩემო ბატონებო, უფრო მეტი სახელმწიფოებრივი წნეხის ვალდებულება აქვს, ვიდრე ჰაერიდან მოტანილი გამოგონილი დემოკრატიისა. მე ესე მგონი.